მოგესალმებით, მე ვარ მეგი ქართლიაძე და მსურს დღეს გესაუბროთ საბჭოთა ისტორიოგრაფიაზე და იმ გავლენაზე, რომელიც საბჭოთა ისტორიოგრაფიას დღემდე აქვს ქართულ კოლექტიურ მეხსიერებაზე და ნაციონალურ ნარატივებზე. ბოლო დროს გააქტიურდა დისკუსია იმის შესახებ, საერთოდ უნდა ვსაუბრობდეთ თუ არა საბჭოთა კავშირზე, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირი როგორც სახელმწიფო აღარ არსებობს. შეუდარებიათ კიდევაც რაღაც ბიზანტიის იმპერიასთან, ოქროს ურდოსთან, რომ რა თუ საუბრობთ საბჭოთა კავშირზე, მაშინ ბარემ ძველდამპყრობლებზეც გვესაუბრა. მაგრამ სინამდვილეში პრობლემა დღევანდელ რეალობაში არის ის, რომ ჩვენ სამწუხაროდ, ისევე როგორც პოსტსაბჭოთა სახელმწიფოების უმრავლესობა, სრულად არ გავთავისუფლებულ ვართ საბჭოთა კავშირის ტყვეობისგან. და ეს ეხება იმ ისტორიულ ნარატივებსაც, რომელსაც ჩვენ დღემდე ვიყენებთ და რომელიც ასე მყარად არის დალექილი ჩვენს ქვეცნობიერში. ოღონდ სანამ დღევანდელ რეალობაზე დავიწყებთ საუბარს და უფრო მეტად გასაგები გახდება თუ რა გავლენა აქვს საბჭოთა ისტორიოგრაფიას ჩვენს კოლექტიურ მეხსიერებაზე, უნდა ვისაუბროთ იმაზე, თუ საერთოდ როდის დაიწყო ეროვნული ისტორიოგრაფიის განვითარება. ნაციონალური ან ეროვნული ისტორიოგრაფიის განვითარება უშუალოდ დაკავშირებულია ნაციონალიზმის, როგორც ასეთის იდეოლოგიის ჩამოყალიბებასთან, რომელიც საფრანგეთის რევოლუციის შედეგი იყო. რა თქმა უნდა, მანამდე ადამიანებს გააჩნდათ გარკვეული პატრიოტული სენტიმენტები და განწყობები თავიანთი სამშობლოს მიმართ, მაგრამ ფეოდალურ საზოგადოებაში სახელმწიფოს აღქმა არ იყო ისეთი, როგორიც არის დღეს, იმიტომ რომ ფეოდალურ სახელმწიფოში ადამიანისთვის სახელმწიფო, როგორც წესი, იგივდებოდა უმაღლეს ფეოდალთან, ხელმწიფესთან და იგივე ბრძოლაში მიდიოდნენ ადამიანები თუ სხვა სახით წირავდნენ თავს სამშობლოსთვის, ეს თავგანწირვა დიდწილად დაკავშირებული იყო ხელმწიფისთვის თავგანწირვასთან. მაგრამ საფრანგეთის რევოლუციის შემდეგ ეს ყველაფერი იცვლება, იმიტომ რომ ზუსტად ამ პერიოდში მე-18 საუკუნიდან იმის გამო, რომ ადამიანებს შორის მიმოსვლა იზრდება, საკომუნიკაციო საშუალებებიც ვითარდება, ასევე ვითარდება პრესა. ადამიანები ხვდებიან, რომ რაღაც კონკრეტულ ტერიტორიაზე დასახლებულ ადამიანთა ჯგუფს ბევრი საერთო ნიშანთვისება აქვს. ეს ნიშანთვისებები უმთავრესად ეხება ენას, რელიგიას და ხშირ შემთხვევაში რაღაც კულტურულ მახასიათებლებს. და ადამიანებს უჩნდებათ იმის ამბიცია, რომ ჩვენ აი ამ ტერიტორიაზე დასახლებული ადამიანები თუ ესე რაღაცით გავართ ერთმანეთს, ჩვენ გვაქვს იმის უფლება, რომ თავად ავირჩიოთ ამ ქვეყნის ხელისუფალი და ადამიანებმა მონაწილეობა მიიღონ ხელისუფალის არჩევაში, ან დემოკრატიის განვითარებაც ამ პერიოდიდან იწყება და უკვე დემოკრატიული თანამედროვე სახელმწიფოებიც მერე უკვე ამ ევროპის რევოლუციური ტალღის შედეგად ყალიბდება. საქართველო აი ამ პერიოდში მთელი მეცხრამეტე საუკუნის განმავლობაში რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში შედიოდა და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ იმპერიის ნაწილი ვიყავით, საქართველოშიც ამ ეროვნული იდეოლოგიის ჩამოყალიბება ევროპის კვალდაკვალ ხდებოდა, იმიტომ რომ მაშინდელ რუსეთის იმპერიაში საკმაოდ აქტიური იყო მიმოსვლა ევროპულ სახელმწიფოებთან და საკუთრებით ინტელიგენციის ელიტის წარმომადგენლები განათლებას ძალიან ხშირად ევროპაში იღებდნენ და ამიტომაც ევროპულ სახელმწიფოებში ეზიარებოდნენ იმ იდეებს, რომელიც ამ რევოლუციური ტალღის წიაღში ყარიბდებოდა. მიუხედავად იმისა, რომ ცარისტური რეჟიმი დიდ წინააღმდეგობას უწევდა ამ ნაციონალისტური იდეების ჩამოყალიბებას და განვითარებას რუსეთის იმპერიის შიგნით, იმიტომ რომ ამგვარი ნაციონალიზმის აღზევება ნიშნავდა იმას, რომ რუსეთის იმპერია დაშლის საფრთხის წინაშე დგებოდა და ეს განსაკუთრებით პრობლემური იყო მაგალითად
პოლონელებთან დაკავშირებით, ხშირი იყო აი ამ პერიოდში აჯანყებები პოლონელებში. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან აქტიურად იბრძოდა ცარისტული რეჟიმი ამ იდეების წინააღმდეგ, ბოლომდე შეკავება მაინც ვერ მოხერხდა და ნუ ჩვენთვის ძალიან კარგად ნაცნობი რაც არის, ანუ საქართველოშიც მაგალითად ეს რომანტიკოსი ავტორები უკვე იწყებენ ნაციონალისტურ მოტივებზე შექმნილი ნაწარმოებების გამოქვეყნებას. Ну, мере модис უკვე ინტელექტუალთა ახალი თაობა თერგდალეულები და უკვე მე-19 საუკუნის ბოლოს, მე-20 საუკუნის დასაწყისში ქართული ნაციონალიზმის განვითარება საკმაოდ აქტიურ ფაზაში შედის. ნაციონალიზმის როგორც იდეოლოგიის და იდეის განვითარებას მუდმივად არამარტო საქართველოში, არამედ ზოგადად ევროპაში თან ახლდა ნაციონალური ეროვნული ისტორიოგრაფიის განვითარება. და საქართველოს შემთხვევაში ამისი ყველაზე ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას ქართული ეროვნული ისტორიოგრაფიის мама იყო ივანე ჯავახიშვილი, რომელიც იყო მიუხედავად იმისა, რომ მანამდე ცხადი არსებობდა ისტორიული წყაროები საქართველოს ისტორიის შესახებ, ეროვნული ისტორიოგრაფია, რასაც ეწოდება, ამგვარი ეროვნული ისტორიოგრაფიის განვითარება პირველად დაიწყო ივანე ჯავახიშვილმა და დაწერა მან ქართველი ერის ისტორია. თუმცა ეს ქართველი ერის ისტორია 5 წიგნისგან შედგება, რომელსაც პერიოდულად წერდა ივანე ჯავახიშვილი, ანუ თავიდან იწყება ეთნოგენეზისი ქართველი ხალხის და ნუ მერე უკვე სრულდება ამ მე-19 საუკუნით. უბრალოდ ხო რუსეთის იმპერიასთან შეერთებით. ივანე ჯავახიშვილი ამ ქართველი ერის ისტორიას წერდა, გარდამტეხი ცვლილებები მოხდა ქართულ პოლიტიკურ სივრცეში. ამ საქართველო მოიპოვა რუსეთის იმპერიისგან დამოუკიდებლობა და დაარსა საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკა, რომელმაც მხოლოდ 3 წელი იარსება და შემდგომ საქართველო დაიპყრეს ბოლშევიკებმა და საქართველო უკვე მოექცა 70 წლიანი საბჭოთა ოკუპაციის ქვეშ. ამ 70 წლიან ოკუპაციამ, როგორც სხვა ყველა დანარჩენ სფეროზე, ცხადია, ქართულ ისტორიოგრაფიაზეც იქონია გავლენა და მათ შორის ივანე ჯავახიშვილისთვის ძალიან ძიმე აღმოჩნდა ეს პროცესები. მიუხედავად იმისა, რომ ივანე ჯავახიშვილი სხვა მაშინდელი ქართული ელიტის ბევრი წარმომადგენლისგან განსხვავებით რეპრესიებს გადაურჩა, მაინც საკმაოდ ძიმე დაისახა საბჭოთა რეჟიმის დამყარება საქართველოში მის საქმიანობაზე. Ну, ეს მოკლედ რომ მიმოვიხილოთ, ის თუ რისი გადატანა მოუხდა ივანე ჯავახიშვილს, ეს იყო ჯერ უნდა გვესმოდეს რა ხედვა ჰქონდა საბჭოთა ხელისუფლებას ზოგადად ქვეყნის ისტორიასთან დაკავშირებით. კომუნისტურ სახელმწიფოში, რომ ეს იყო პირველი კომუნისტური სახელმწიფო, რომელიც სოფლიოში დაარსა, ასე ვთქვათ, მისაღები იყო მხოლოდ მარქსისტული ისტორიოგრაფია, რომელიც ამ ნაციონალისტურ მიდგომებს ისტორიასთან გამორიცხავს. და რა იგულისხმება მარქსისტულ ისტორიოგრაფიაში? მარქსი თვლიდა, რომ ისტორია უნდა შესწავლილიყო არა მაგალითად რომელიმე სამეფო ოჯახების ისტორიის თვალსაზრისით, ან ბრძოლების ისტორიის თვალსაზრისით, ან კონკრეტული ეროვნების ისტორიის თვალსაზრისით, არამედ სწორი მიდგომა ისტორიისადმი იყო მისი შესწავლა კლასობრივი ურთიერთობების განვითარების და დინამიკის დაკვირვების პერსპექტივიდან. ანუ საქართველოს, მაგალითად თუ საუბრობთ საქართველოს ისტორიაზე, ეს ისტორია უნდა შესწავლილიყო არა როგორც ბაგრატიონების სამეფო ოჯახის ისტორია პირობითად, არამედ ისტორიკოსი უნდა დაკვირვებოდა იმას, თუ ქართულ საზოგადოებაში, მაგალითად ფეოდალიზმის ხანაში, როგორი იყო კლასობრივი ურთიერთობები და როგორ ღვივდებოდა კლასთა შორის კონფლიქტი, რის საფუძველზე
საქართველოზე, საბოლოო ჯამში ფეოდალიზმის ეპოქა დამთავრდა და დადგა ახალი კაპიტალიზმის ხანა, რომელიც მერე კომუნისტური რეჟიმის მიზანი იყო ის, რომ კაპიტალიზმში, იქიდან გამომდინარე, რომ კაპიტალიზმის პირობებშიც არსებობს სოციალური უთანასწორობა, უნდა გაღვივებულიყო კლასთა შორის კონფლიქტი, ამ კლასთა შორის კონფლიქტის ნიადაგზე კაპიტალიზმისტური წყობილებაც უნდა დამხობილიყო, დამყარებულიყო სოციალიზმი და სოციალიზმის შემდგომ უკვე დამყარდებოდა კომუნიზმი, ანუ უკლასო საზოგადოება, რომელიც იქნებოდა, ასე შეგვიძლია უწოდოთ, ისტორიის დასასრული, ოღონდ ისტორიის დასასრულში ცხადი არ იგულისხმება ის, რომ კაცობრიობა გადაშენდებოდა, არამედ უბრალოდ იქიდან გამომდინარე, რომ აღარ იარსებებდა განსხვავებული კლასები, აღარ მოხდებოდა კლასთა შორის კონფლიქტი და საბოლოო ჯამში ამითი ამოიწურებოდა ეს დინამიური, როგორც რევოლუციური პროცესები, ასევე პოლიტიკური ცვლილებები, რომელსაც წესწყობილების ცვლილება მოჰყვებოდა სხვადასხვა საზოგადოებაში და მთლიანად სამყაროში. ანუ მარქსის ხედვა იყო ის, რომ კომუნიზმი ერთ სახელმწიფოში ვერ დამყარდებოდა. იმისთვის, რომ კომუნიზმი დამყარებულიყო, უნდა მომხდარიყო მსოფლიო რევოლუცია, მსოფლიო პროლეტარიატი უნდა აჯანყებულიყო ბურჟუაზიის წინააღმდეგ. Ну, შესაბამისად, აი ამ გადმოსახედიდან ის ნაციონალისტური მიდგომა ისტორიოგრაფიისადმი, რომელიც არსებობდა მე-19 საუკუნეში და რომლის თვალსაჩინო წარმომადგენელიც იყო ივანე ჯავახიშვილი, საბჭოთა რეჟიმისთვის 20-იან წლებში, ასევე 30-იან წლების დასაწყისში საკმაოდ მიუღებელი იყო, იმიტომ რომ ზოგადად ნაციონალიზმით, როგორც იდეოლოგია, მარქსისტული პერსპექტივიდან მიუღებელია, იმიტომ რომ ნაციონალიზმი არის ადამიანების და განსაკუთრებით პროლეტარიატის დაყოფის კიდევ ერთი საშუალება და ნაციონალიზმის განვითარება პროლეტარიატს ხელს უშლის იმაში, რომ რეალური პრობლემების გარშემო მობილიზდეს და შემდგომ თავარი მტრის, ანუ ბურჟუაზიის წინააღმდეგ აჯანყდეს და დაამხოს ის. ამიტომაც 20-იან წლებშივე საბჭოთა კავშირში ისტორია, როგორც საგანი, აღარ ისწავლებოდა აღარც სკოლებში და უნივერსიტეტებშიც ისტორია, ისტორიის ფაკულტეტები გაუქმდა და ეს ისტორია, როგორც საგანი, ჩანაცვლდა, შეგვიძლია უწოდოთ ამას სოციალური მეცნიერებების დარგი, სოციალური მეცნიერებები ესე ეწოდებოდა, რაც გულისხმობდა ზუსტად ამას, ისტორიის შესწავლას კლასობრივი ურთიერთობების ჭრილში. ამიტომაც ივანე ჯავახიშვილი სერიოზული შევიწროების მსხვერპლი იყო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, სადაც მას არაერთხელ მოუწყვეს საჯარო, როგორც უწოდებდნენ, დისკუსიები, სადაც მთელი ეს პროფესურა შეკრებილი იყო და გმობდნენ ივანე ჯავახიშვილის ნაშრომებს და ივანე ჯავახიშვილს უწოდებდნენ ბურჟუაზიის წარმომადგენელს, რაღაცა ნაციონალისტური ისტორიოგრაფიის პროპაგანდისტ და ასე შემდეგ. სხვა შორის, ამისი ზღვამასალა არსებობს საქართველოს ეროვნულ არქივში, შემონახულია ამ დისკუსიების სტენოგრამები და თან საინტერესოა, დაინტერესებულ პირებმა შეგიძლიათ რომ ნახოთ ეს მასალები. მე მგონი ონლაინაც არსებობს. ივანე ჯავახიშვილის პირადი მიმოწერი და ირკვევა, რომ ის განსაკუთრებით გულდაწყვეტილი იყო იმით, რომ ამ დისკუსიებში მათ შორის მონაწილეობდნენ ისეთი ადამიანები, რომელთა პედაგოგიც თავად იყო, ანუ მისი მოსწავლეები და სტუდენტები. და მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთი მათგანი ცდილობდა, რომ მეტნაკლებად დაბალანსებული პოზიცია შეენარჩუნებინათ და მთლად არც დაეგმოთ ივანე ჯავახიშვილი, მაგრამ მის მომხრედაც არ წარმოჩენილიყვნენ, საბოლოო ჯამში მაინც ისე გამოდიოდა, რომ ემიჯნებოდნენ ივანე ჯავახიშვილს და მის შემოქმედებას. ეს ყველაფერი საბოლოოდ ისე დამთავრდა, რომ 1926 წელს ივანე ჯავახიშვილმა დატოვა უნივერსიტეტი
და მის ძალიან ტრაგიკულია მისი პირადი მიმოწერები მათ შორის მის კოლეგებთან, რომელიც მაშინდელ ლენინგრადში მოღვაწეობდნენ. თუმცა აი 36 წელსვე უეცრად რადიკალურად იცვლება სიტუაცია ივანე ჯავახიშვილის გარშემო. იგი აღადგინეს უნივერსიტეტში, ასევე სხვადასხვა პოლიტიკურ საქმიანობაში ჩართეს და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რაც მას დაევალა ნიკო ბერძენიშვილთან და სიმონ ჯანაშიანსთან ერთად, იყო, რომ მას უნდა დაეწყო მუშაობა საქართველოს პირველ ოფიციალურ ისტორიის სახელმძღვანელოზე. ეხლა სანამ ამ თვითონ ამ ისტორიის სახელმძღვანელოზე ვისაუბრებთ, მნიშვნელოვანია, რომ გვესმოდეს კონტექსტი, რომ სწორად აღვიქვათ თუ რა მოხდა ივანე ჯავახიშვილის გარშემო. იმიტომ რომ არსებობს სპეკულაციები მათ შორის სამეცნიერო წრეებში, რომ თითქოს ივანე ჯავახიშვილი იმიტომ გადაურჩა რეპრესიებს, რომ სტალინამდე მიიტანა ვიღაცა ხმა იმის შესახებ, რომ ივანე ჯავახიშვილს ავიწროებდნენ, და სტალინი, როგორც ვითომ საქართველოზე ძალიან შეყვარებული საქართველოს შვილი, გადაეფარა ივანე ჯავახიშვილს და მან გადაარჩინა ივანე ჯავახიშვილი რეპრესიებისგან. რაც რეალობას არ შეესაბამება, ამის დამადასტურებელი არანაირი საარქივო დოკუმენტი არ არსებობს, რომ სტალინამდე ვიღაცამ ეს ხმა მიიტანა და სტალინმა ივანე ჯავახიშვილი იმიტომ გადაარჩინა, რომ მას გული შეტკიოდა ქართულ ისტორიოგრაფიაზე. თუმცა თუ გავითვალისწინებთ ზოგად კონტექსტს, რაც მაშინდელ საბჭოთა კავშირში იყო, უფრო გასაგები ხდება, რატომ შეიძლებოდა საბჭოთა რეჟიმს და მათ შორის სტალინს ივანე ჯავახიშვილი დასჭირვებოდა. ლენინის გარდაცვალების შემდეგ, მას შემდეგ, რაც სტალინი მოვიდა საბჭოთა კავშირის სათავეში, ისტორიის როგორც დარგის მიმართ დამოკიდებულება შეიცვალა. ანუ თუ მანამდე მთლიანად ხდებოდა მარქსისტული ისტორიოგრაფიის პროპაგანდირება და ყველანაირად შეზღუდული იყო ნაციონალური ეროვნული ისტორიოგრაფია, სტალინის პერიოდში, აი სადღაც 30-იანი წლებიდან და განსაკუთრებით აი უკვე როდესაც 30-იანი წლების შუა რიცხვებიდან, როდესაც უკვე ფაშისტურ გერმანიასთან იძაბებოდა ურთიერთობები და მეორე უკვე მეორე მსოფლიო ომის ეპოქაში, საბჭოთა რეჟიმს ძალიან დასჭირდა ეროვნული ისტორიოგრაფია და ასე ვთქვათ, ეროვნული გმირების წინ წამოწევა. და რატომ? იმიტომ რომ ეროვნული ისტორიოგრაფიას, ნაციონალისტური ისტორიოგრაფია არის ძალიან კარგი საშუალება ხალხის მობილიზაციისთვის, ეროვნული იდეების გარშემო და პატრიოტული გრძნობების გასაღვივებლად. ასევე ეს ეროვნული მობილიზაცია იყო საჭირო არა მარტო მეორე მსოფლიო ომის პერიოდში, არამედ ინდუსტრიალიზაციის პოლიტიკის გასატარებლადაც. ამიტომ სტალინმა შეცვალა დამოკიდებულება ამ ეროვნული ისტორიოგრაფიის მიმართ და ისტორია როგორც საგანი საბჭოთა სკოლებშიც აღდგა და ისტორიის ფაკულტეტები დაბრუნდა უნივერსიტეტებშიც. და პირველი ესეთი მასშტაბური პროექტი, რომელიც სტალინის უშუალო ზედამხედველობით დაიწყო, იყო საბჭოთა კავშირის საერთო, ამ საბჭოთა კავშირში შემავალი ყველა რესპუბლიკის საერთო ისტორიის სახელმძღვანელოს შექმნა. აი ამ ისტორიის სახელმძღვანელოს შესაქმნელად რუსეთში, ეს იყო უმეტესად მოსკოვში და ლენინგრადში, ჩამოყალიბდა ისტორიკოსთა ბრიგადები, ასე უწოდებდნენ, რომლებმაც დაიწყეს ამ ისტორიის სახელმძღვანელოს შავ ვერსიაზე მუშაობა. და ეს პროცესი იყო ძალიან დინამიური, იმდენად, რამდენადაც ასე ვთქვათ, ესენი ეს ისტორიკოსთა ბრიგადები რაღაცა ნაწილს რო დაწერდნენ, ეს ამ ნაწილის შემოწმებაში და გადახედვაში და დარედაქტირებაში თვითონ კომუნისტური პარტია იყო უშუალოდ ჩართული და არა მარტო კომუნისტური პარტია, არამედ უშუალოდ სტალინის ზედამხედველობდა ამ პროცესს და იგი პირადად აკეთებდა შენიშვნებს
იმ შავ ვერსიაზე, რომელიც იწერებოდა. Ну, საბოლოო ჯამში შეირჩა ერთ-ერთი ვერსია ამ საერთო ისტორიის სახელმძღვანელოსი, რომელიც მოიცავდა საბჭოთა კავშირში შემავალ ყველა რესპუბლიკის ისტორიას. ეს იყო, ну, რუსულად ამას ესეც სათაურია, კრატკი კურს ისტორიი SSR, რომელიც, ну, სინამდვილეში რომ წაიკითხოთ ეს ისტორიის სახელმძღვანელო, ეს რუსეთის ისტორია უფროა, ვიდრე საბჭოთა კავშირის. ან დაწერილი იყო რუსული პერსპექტივიდან. პირობითად 1801 წელს საქართველოს ანექსია რომ ავიღოთ ამ ისტორიის სახელმძღვანელოში, ეს არის წარმოჩენილი როგორც პოზიტიური მოვლენა საქართველოს ისტორიაში, იმიტომ რომ რაღაც ამ ისტორიის სახელმძღვანელოში ვკითხულობთ, რომ ამ გზით საქართველოს ეს იყო ერთადერთი გზა საქართველოსთვის, რომ პროგრესისკენ სვლა შეენარჩუნებინა მაშინდელ რეალობაში. და ნუ ეს ეხებოდა სხვა რესპუბლიკებსაც, მაგალითად უკრაინის შემთხვევაში ეს რუსეთთან შეერთება პოზიტიურ მოვლენად იყო წარმოჩენილი და ასე შემდეგ. მაგრამ ეს ისტორიის სახელმძღვანელო რომ დაიწერა და გამოიცა, უკვე მერე სტალინის უშუალოდ სტალინის იდეა იყო ეს, რომ დაწერილიყო ცალკეული რესპუბლიკების ეროვნული ისტორია და ისტორიის სახელმძღვანელოები, რომლებიც ასევე თანხმედრაში იქნებოდა აი ამ ცენტრალიზებულ ისტორიის სახელმძღვანელოსთან. და ამისთვის საბჭოთა რესპუბლიკებში შეიქმნა უკვე ანალოგიური ისტორიის ბრიგადები, რომლებმაც დაიწყეს ცალკეული რესპუბლიკების ისტორიის სახელმძღვანელოებზე მუშაობა. ცხადია, არც საქართველო ყოფილა გამონაკლისი ამ თვალსაზრისით და აი ამ ჭრილში თუ შევხედავთ იმ მოვლენებს, რაც ივანე ჯავახიშვილის გარშემო განვითარდა, უფრო გასაგები ხდება, თუ რატომ არ მოყვა ივანე ჯავახიშვილი რეპრესიებში, მიუხედავად იმისა, რომ მან 1936 წლამდე იგი აქტიურად იდევნებოდა და საჯარო რაღაცა სამსჯავროებს უწყობდნენ უნივერსიტეტში. მას მიუხედავად ამისა, უეცრად 1936 წლიდან მისი დაწინაურება იწყება და იგი უშუალოდ ერთვება საქართველოს ისტორიის სახელმძღვანელოს შექმნაში. ამისი ახსნა ძალიან მარტივია სინამდვილეში. ივანე ჯავახიშვილი მაშინდელ აკადემიურ სივრცეში, ქართულ აკადემიურ სივრცეში იყო ერთადერთი ადამიანი, ვისაც გააჩნდა ზღვა მასალა, მათ შორის საარქივო მასალა ქართველი ერის ეთნოგენეზისის შესახებ, ქართველი ერის წარმომავლობის შესახებ, რასაც საბჭოთა რეჟიმისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, იმიტომ რომ თუნდაც ეს ცენტრალიზებული ისტორიის სახელმძღვანელო რომ ავიღოთ, იქაც აი ამ ისტორიის სახელმძღვანელოში თხრობა იწყება იქიდან, თუ როგორ წამოვიდნენ ქართველური ტომები ცენტრალური აზიიდან, წინა აზიიდან, როგორ წარმოვიდნენ ეს ქართველური ტომები. და საბჭოთა რეჟიმისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმისი დამტკიცება, რომ საბჭოთა ხალხი უძველესი კულტურის მატარებელია და ამისთვის ყველაზე უფრო მეტად გამოსადეგარი იყო ქართველების და სომხების ეთნოგენეზისის წინ წამოწევა და ამაზე რაც შეიძლება მეტი საუბარი. და ნუ საბოლოო ჯამში ივანე ჯავახიშვილი ზუსტად ამისთვისაც იყო საჭირო საბჭოთა რეჟიმისთვის, რომ აი ეს ნაწილი ისტორიის სახელმძღვანელოებში სრულყოფილად დაწერილიყო და თანხმედრაში ყოფილიყო იმ ცენტრალიზებულ ნარატივთან. ამიტომაც ზუსტად აი ამ საქართველოს ისტორიის აი ამ პირველი სახელმძღვანელოს ეს ნაწილი, რაც ეხება ქართველი ერის ეთნოგენეზის, ამაზე მუშაობდა ივანე ჯავახიშვილი, ხოლო დანარჩენ ნაწილებზე, ანუ შუა ხანებზე და მერე უკვე ეს სახელმძღვანელო 19 საუკუნემდე ისტორიას ყვება საქართველოსას, ამაზე უკვე მუშაობდნენ ნიკო ბერძენიშვილი და სიმონ ჯანაშია. თვითონ ეხლა საბოლოო ჯამში ამ სახელმძღვანელოს ორი ვერსია გამოიცა. პირველი შავი ვერსია დაიწერა 1940 წელს, მაგრამ ეს არ გამოქვეყნებულა და 53 წელს გამოვიდა პირველი ვერსია და მეორე ვერსია უკვე 55 წელს. ანუ ორივე შემთხვევაში უკვე ივანე ჯავახიშვილი გარდაცვლილი იყო. მაგრამ ძალიან საინტერესოა, რომ პირველი ვერსიის გამოცემის შემდეგ სტალინმა ნიკო ბერძენიშვილი და სიმონ ჯანაშია დაიბარა თავისთან
დაჩაზე, სოჩაში, სადაც ბერძენიშვილი და ჯანაშია ჩავიდნენ და ბერძენიშვილის მემუარებში კითხულობთ დეტალურად იმის შესახებ, თუ რაზე ისაუბრეს იქ, რა შენიშვნები ჰქონდა სტალინს, რა მოსწონდა ამ ისტორიის სახელმძღვანელოში და რა არა. და საინტერესო არის ის, რომ თუ კი შევადარებთ 53 წლის და 55 წლის ვერსიებს ერთმანეთს, აღმოვაჩენთ, რომ რა შენიშვნებით სტალინმა გააჟღერა აი ამ სოჩაში შეხვედრისას, ის ნაწილები მართლაც შეცვლილია 55 წლის სახელმძღვანელოში და საბოლოო ჯამში ეს სახელმძღვანელო სტალინური პრიზის მფლობელიც გახდა. ეხლა თვითონ რატომ არის ეს ისტორიის სახელმძღვანელო საინტერესო ჩვენთვის და ზოგადად თანამედროვე საქართველოსთვის? ძალიან საინტერესოა დაკვირვება იმაზე, თუ როგორ შეიცვალა თხრობა ამ ისტორიის სახელმძღვანელოებში, იმასთან შედარებით, თუ როგორ ყვებოდა საქართველოს ისტორიას მაგალითად ივანე ჯავახიშვილი თავის ყველაზე ცნობილ ნაშრომში „ქართველი ერის ისტორიაში“. შეგვიძლია ავიღოთ რაღაც ცენტრალური მომენტები და ფიგურები საქართველოს ისტორიიდან. ისეთი ფიგურები, როგორიც არის მაგალითად დავით აღმაშენებელი, რომელსაც მნიშვნელოვანი ადგილი უკავია ქართველი ერის ისტორიაშიც, რომელიც ივან ჯავახიშვილმა დაწერა და მნიშვნელოვანი ადგილი უკავია ცხადია ჯავახიშვილი ბერძენიშვილი ჯანაშიას ისტორიის სახელმძღვანელოშიც, მაგრამ იცვლება თხრობის სტილი და აქცენტები, ანუ აქცენტები რაზე კეთდება მაშინ, როდესაც ავტორები საუბრობენ მაგალითად დავით აღმაშენებელზე ამ ისტორიის სახელმძღვანელოში. მან ძალიან საინტერესოა, რომ სოჩაში შეხვედრისას სტალინი უბნება ბერძენიშვილს და ჯანაშიას, რომ იგი აბსოლუტიზმის მომხრეა, რაც ირიბი მინიშნება იყო ამ ავტორებისთვის, რომ მაგალითად დავით აღმაშენებელზე საუბრისას მათ ყულარადღება უნდა გაემახვილებინათ ამ აბსოლუტურ ძალაუფლებაზე და იმ პოზიტიურ როლზე, რაც ამ აბსოლუტურმა ძალაუფლებამ ითამაშა საქართველოს გაერთიანებასა და გაძლიერებაში. და თუ როდესაც ვკითხულობთ 1955 წლის სახელმძღვანელოს ვერსიას, იქ მართლაც რაღაც თავარი თუ პირობითად ივანე ჯავახიშვილი აქცენტებს აკეთებდა დავით აღმაშენებლის პრაგმატულ პოლიტიკაზე, რომელიც მოიცავდა პირობითად რუის ურბნისის კრებას, თუ ყივჩაღების ჩამოსახლებას და ასე შემდეგ. აი 1955 წლის სახელმძღვანელოში თავარი აქცენტი კეთდება იმაზე, რომ დავით აღმაშენებლის მართველობის პერიოდში თუ კი რაიმე წარმატებას მიაღწია საქართველომ და მთავარი წარმატება იყო ის, რომ საქართველო ერთიანი და ძლიერი იყო, ხომ, დავით აღმაშენებლის ქვეშ, ეს იყო იმიტომ, რომ დავით აღმაშენებელი იყო დაუნდობელი მმართველი და რომ მას ჰქონდა აბსოლუტური ძალაუფლება, მაქსიმალურად ცენტრალიზებული ხელისუფლება, სადაც მთელი ძალაუფლება მოქცეული იყო ერთპიროვნული მმართველის ქვეშ. ანუ ირიბად ფაქტობრივად მინიშნებები კეთდება სტალინის ხელისუფლებაზე, რომ და ეს სხვათაშორის დავით აღმაშენებელზე თავით ამ 1955 წლის სახელმძღვანელოში მთავრდება ასეთი ტექსტით, რომ საქართველო, აი ეს დავით აღმაშენებლის ეპოქა კარგი მიმანიშნებელია იმის, რომ საქართველოს თუ გვინდა რომ იყოს ერთიანი და ძლიერი, აუცილებელია რომ მას ყავდეს ერთპიროვნული მმართველი. ანუ ფაქტობრივად სტალინის ტოტალიტარული მმართველობის გამართლება ხდებოდა აი ამ დავით აღმაშენებელზე ამგვარი თხრობის გზით, რომ როგორც დავით აღმაშენებელი იყო ერთპიროვნული მმართველი და ის საქართველოს ძლიერებას უნარჩუნებდა, ამგვარად ამიტომ იყო საჭირო, რომ სტალინის ყოფილიყო დაუნდობელი მმართველი იმისთვის, რომ საქართველო ყოფილიყო ერთიანი და ძლიერი. დავით აღმაშენებელი ერთი პატარა ფრაგმენტია ამ ისტორიის სახელმძღვანელოდან. სინამდვილეში ეს პოლიტიკა შეეხო ყველა მნიშვნელოვან ფიგურას საქართველოს ისტორიაში, აი მაგალითად ერეკლე მეორის შესახებ როგორ იცვლებოდა ნარატივები და ზუსტად აი ამ 1955 წლის სახელმძღვანელოში ჩნდება ესეთი ჩანაწერი, ესეთი გამკვეთრებული შრიფტით არის დაწერილი, რომ რუსეთის გავლენა
გავლით ევროპისკენ, რომ თითქოს როდესაც რუსეთის იმპერიამ დაიპყრო საქართველო, ეს იყო პოზიტიური მოვლენა საქართველოს ისტორიაში, იმიტომ რომ ამგვარად საქართველომ შეინარჩუნა ევროპული გზა. Ну, გიორგი სააკაძის შესახებ ძალიან ცნობილია, რომ გიორგი სააკაძე თვითონ როგორც ისტორიული ფიგურა ყველაზე მეტად ზუსტად სტალინის ეპოქაში წამოიწია წინ და ცნობილი ჭიაურელის ფილმიც გიორგი სააკაძის შესახებ ზუსტად სტალინის უშუალო დავალებით გადაიღეს და იქ ასოცირება ხდებოდა სტალინის ფიგურის გიორგი სააკაძის ფიგურასთან, იმიტომ რომ რაღაცა მაგალითად როგორც გიორგი სააკაძე შემოუძღვა უცხო ქვეყნის ჯარებს საქართველოში, სტალინიც ფაქტობრივად ამგვარად შემოუძღვა უცხო ქვეყნის ჯარებს საქართველოში, ანუ ბოლშევიკურ ძალებს უჭერდა ის მხარს საქართველოში, საქართველოს პირველი რესპუბლიკის ხელისუფლების წინააღმდეგ. და ძალიან საინტერესო არის ის, რომ ფაქტობრივად შეიქმნა რაღაცა მეტანარატივი, რომელსაც რამდენიმე კომპონენტად შეგვიძლია დავყოთ, ანუ ეს მეტანარატივი უფრო გასაგები რო იყოს, ფაქტობრივად ქართული ნაციონალური ისტორია დაშენდა რამდენიმე ცენტრალურ თემაზე. ერთი იყო ის, რომ ასე ვთქვათ, საქართველოს ძლიერება და ერთიანობა შეიძლება შეინარჩუნოს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მას ყავს ერთპიროვნული და დაუნდობელი მმართველი. მეორე ის, რომ უცხო ქვეყნის ჯარების შემოყვანა ქვეყანაში შეიძლება იყოს პროგრესული გადაწყვეტილება, თუ ის ქვეყნის ერთიანობა გაერთიანებას ემსახურება. და ასევე მესამე თემა იყო ის, რომ უცხო ქვეყანასთან გაერთიანება, უცხო ქვეყნის შემადგენლობაში დამპყრობელთან გაერთიანება და უცხო ქვეყნის შემადგენლობაში შესვლა, ესეც პოზიტიური მოვლენა შეიძლება იყოს, თუ კი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის შენარჩუნება ხერხდება ამგვარი დაპყრობის ფარგლებში. ანუ ასე ვთქვათ, სტალინის კულტის გამყარება ხდებოდა მისი ასოცირებით მნიშვნელოვან ქართველ ისტორიულ ფიგურებთან და ასევე მნიშვნელოვან ისტორიულ მოვლენებთან. ოღონდ ეს არ უნდა გვესმოდეს ისე, რომ თითქოს სტალინს რაღაც განსაკუთრებულად უნდოდა, რომ ქართველებს ყარებოდათ ის, იმიტომ რომ თვითონ ქართველი იყო და უნდოდა, რომ საქართველოს ისტორიაში დარჩენილიყო მაინც და მაინც პოზიტიურ ფიგურად. ეს ზუსტად ანალოგიური ხდებოდა საბჭოთა კავშირის სხვა რესპუბლიკებშიც. მაგალითად, რუსეთი რომ ავიღოთ, რუსული ისტორიოგრაფიაც ამგვარად იცვლებოდა, მაგალითად ივანე მრისხანეს შესახებ, როგორი იცვლებოდა ნარატივები, სადაც ეს ივანე მრისხანეს პოლიტიკა, რომელიც დაუნდობელი პოლიტიკა იყო და ასე ვთქვათ, უამრავი ადამიანი ამოხოცა და სასტიკი რეფორმები გაატარა, ამისი ასოცირება ხდებოდა სტალინურ რეპრესიებთან და ასე ვთქვათ, გამართლება ხდებოდა ამით, რომ მხოლოდ ეს რეპრესიები ხდებოდა იმისთვის, რომ საბჭოთა კავშირი ყოფილიყო ძლიერი, ძლიერება შეენარჩუნებინა და რომ მაგალითად საბჭოთა კავშირი ვერ მოახერხებდა მეორე მსოფლიო ომში გამარჯვებას, თუ მანამდე ეს რეპრესიების დიდი ტალღა არ იქნებოდა და ეგრეთ წოდებულ მოღალატეებს არ მოიშორებდა რეჟიმი თავიდან. ეს ჩვენ დღემდე ხშირად გვესმის ხოლმე იმ ადამიანებისგან, რომლებიც მისტერიან საბჭოთა კავშირს, რომ რეპრესიები თითქოს საჭირო იყო, იმიტომ რომ სხვანაირად არ გამოვიდოდა მეორე მსოფლიო ომში გამარჯვება. საბოლოო ჯამში, მიუხედავად იმისა, რომ სტალინის გარდაცვალების შემდეგ შეიცვალა ისტორიის სახელმძღვანელოები, შემდგომ საბჭოთა კავშირში იყო დესტალინიზაციის ორი ტალღა, რომელიც დაიწყო პარტიის მეოცე ყრილობაზე ხრუშოვის ცნობილი გამოსვლით, სადაც მან დააგმო პიროვნების კულტი, მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს ხაზი ქართულ ნაციონალურ ნარატივში, რომელიც აი ამ აბსოლუტურ მართლობას ამართლებს და აი ესეთ დავით
აღმაშენებელს მაგალითად განადიდებს არა იმიტომ, რომ ის პრაგმატული ლიდერი იყო, რომელმაც ისეთი მნიშვნელოვანი რეფორმები გაატარა, როგორიც იყო რაღაც რუის ურბნისის კრება, წიგნობარ თუხუცესის, ჭყონდიდელ წიგნობარ თუხუცესის თანამდებობის შემოღება, ასე შემდეგ, რაც ჩვენ ვიცით ახლა საქართველოს ისტორიიდან, არა ამიტომ იყო ის კარგი ლიდერი, არამედ იმიტომ, რომ ის იყო დაუნდობელი და მისი დაუნდობლობა გამართლებული იყო იმით, რომ მხოლოდ ამგვარი დაუნდობლობის პირობებში შეიძლებოდა ყოფილიყო საქართველოს ძლევამოსილი და ერთიანი. Ну, მიუხედავად ამისა, აი ეს нараტივი მთლიანად ამ საბჭოთა კავშირის არსებობის 70 წლის განმავლობაში ჩენარჩუნდა და სამწუხაროდ ჩენარჩუნდა მას შემდეგაც, რაც საბჭოთა კავშირი დაიშალა. აი ეს დისკურსი, რომელიც პირველად გაჟღერდა ამ სტალინურ ისტორიის სახელმძღვანელოში, რომლის რედაქტირებაშიც, როგორც უკვე გითხარით, უშუალოდ იყო სტალინი ჩართული, იმიტომ რომ მან თავისთან დაჩაზე დაიბარა ბერძენიშვილი და ჯანაშია და მიიღო მათ ინსტრუქციები რა როგორ უნდა შეცვლილიყო ამ ისტორიის სახელმძღვანელოში. აი ეს დისკურსი, რომელიც ამ სახელმძღვანელოში განვითარდა, პერიოდულად ჩვენს თანამედროვეობაში იჩენს ხოლმე თავს. მეტიც 2016 წელს, თუ არ ვცდები, ეს წიგნი ბერძენიშვილი ჯანაშია ჯავახიშვილის თანაავტორობით ხელახლა გამოიცა და ერთ-ერთი ბესტსელერი იყო ქართულ წიგნის მაღაზიებში. სათაური აქვს ამ წიგნს, თუ სწორად მახსოვს, დატუსაღებული ისტორია, იმიტომ რომ ანუ ეს სტალინის მერე რომ ეს ისტორიის სახელმძღვანელო აღარ გამოიცემოდა, პირველად გამოიცა უკვე 2016 წელს და გაიყიდა. ანუ ჩვენ დღესდღეობით ჩვენი ნაციონალური ნარატივი კვლავ არის მოქცეული იმ ჩარჩოებში, რა ჩარჩოებით სტალინის უშუალო ჩარევით, ანუ საბჭოთა ხელისუფლების ინტერესების სასარგებლოდ გატარდა და რა ცვლილებებით განხორციელდა ჩვენ ეროვნულ ისტორიოგრაფიაში. და სამწუხაროდ დღემდე ვერ ხერხდება ჩვენი თუნდაც ისტორიის სახელმძღვანელოების მთლიანად დაცლა ამ საბჭოთა გავლენებისგან. და ამის ყველაზე თვალსაჩინო გამოვლინება არის ყოველდღიური პოლიტიკური დისკურსი და ის, თუ ცნობილი ქართველი პოლიტიკოსები, მოქმედი ქართველი პოლიტიკოსები, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ისინი არც პრორუსები იყვნენ, არც საბჭოთა კავშირს მისტიროდნენ პირიქით, შეიძლება რაღაცა პროდასავლური კურსის შემოქმედებიც კი იყვნენ საქართველოში, აი ესეთი პოლიტიკოსებიც კი შეიძლება მათ და უნებლიეთ ექცევიან ამ ისტორიული ნარატივის ქვეშ და ძალიან ხშირად, თუ დააკვირდებით, ბევრი მათგანისგან მოისმენთ მაგალითად საუბარს დავით აღმაშენებელზე და პარალელების გავლებას რაღაც კონკრეტული მოქმედი პოლიტიკურ ლიდერსა და დავით აღმაშენებლის ფიგურას შორის, რომ თუ დავით აღმაშენებელი მაშინ არ უყვარდათ მაშინდელ საზოგადოებაში, იმიტომ რომ ის დაუნდობელი იყო ადამიანების მიმართ, გავიდა საუკუნეები და ის დააფასეს, იმიტომ რომ ის იყო ქართული სახელმწიფოებრიობის შექმნელი და შემდგომ ამისგან პარალელების გავლენა თანამედროვე პოლიტიკურ რეალობასთან. ასევე გიორგი სააკაძეზეც ხშირია ხოლმე რომ ახსენებენ. იგივე შეგვიძლია რაღაცა მითებით, ის მითები თუნდაც, რასაც განსაკუთრებით პრორუსული პროპაგანდისტული მედია ავრცელებს ხოლმე თანამედროვე საქართველოში, მაგალითად სტალინის შესახებ, რომ რაღაცა სტალინმა ზუსტად ისევე შესწირა სამშობლოს საკუთარი ვაჟი, როგორც გიორგი სააკაძემ. ასევე მითები იმის შესახებ, რომ შაჰის კარზე რო წაღზგნენ სტალინი და ბერია და შაჰმა მათ თითქო ვითომ დაუჩოქა და სტალინმა ბერიას გადახედა და უთხრა, ეხლა ერეკლე მეორე გვიყურებდესო. ანუ აქაც პარალელების გავლენა სტალინის ფიგურასა და ერეკლე მეორეს ფიგურას შორის. ან ჩვენ სინამდვილეში დღესდღეობით ისევ იმ ისტორიულ ნარატივში, იმ ეროვნულ ისტორიულ ნარატივში ვცხოვრობ და ჩვენ ქვეცნობიერი გაჟღენთილია იმ ნარატივებით, რომელიც საბჭოთა კავშირში და განსაკუთრებით სტალინის პერიოდში შეიქმნა, განვითარდა იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, ერთი მხრივ
ქართული ნაციონალური ისტორიოგრაფია თანხმედრაში ყოფილიყო ცენტრალიზებულ საბჭოთა ისტორიულ ნარატივთან, რომლის შექმნაშიც ასევე უშუალოდ იყო ჩართული სტალინი და კომუნისტური პარტია ერთი მხრივ ამიტომ და მეორე იმიტომ, რომ ეს ყველაფერი სტალინის კულტის შექმნასთან იყო დაკავშირებული და სტალინის კულტის შექმნის პარალელურად ვითარდებოდა და ეს ისტორიული ნარატივები უნდა შექმნილიყო და განვითარებულიყო იმგვარად, რომ ისინი თანხმედრაში ყოფილიყო სტალინის კულტთან. ამიტომაც არ არის გასაკვირი, რომ დღესდღეობით საქართველოში სტალინისტიც ბევრი ყავს, თუმცა თუნდაც ისეთ პოლიტიკოსებში, ან საზოგადო მოღვაწეებში, ან უბრალოდ რიგით ადამიანებში, რომლებიც არც სტალინისტები არიან, არც საბჭოთა კავშირის მისტირიან, არც პრორუსები არიან, ასეთი ადამიანებისგანაც შეიძლება ძალიან ხშირად მოვისმინოთ ის ნარატივები, რომელიც სათავეს სინამდვილეში სტალინური მმართველობის ეპოკაში და საბჭოთა კავშირში იძენს. ამიტომაც ახლა რომ შევაჯამოთ ეს ჩვენ დღევანდელი ლექცია, საბოლოო ჯამში იმისი თქმა, რომ საბჭოთა კავშირი დაინგრა, აღარ არსებობს და ამიტომ საჭირო აღარ არის დღევანდელობაში საბჭოთა კავშირზე საუბარი, ეს არის რბილად რომ ვთქვა ძალიან ზედაპირული მიდგომა, ან მეორე შეიძლება ითქვას, რომ განზრა ხთვალის დახუჭვა იმ ძიმე მემკვიდრეობაზე, რომელი მემკვიდრეობაც ჩვენ გვერგო საბჭოთა კავშირისგან. იმისთვის, რომ ქართული ნაციონალური ნარატივი დაიცალოს ამ საბჭოთა გავლენებისგან, აუცილებელია, რომ ჩვენ როგორც აკადემიურ სივრცეში, ასევე სასკოლო განათლების დონეზე დავიწყოთ ჩვენი უახლესი ისტორიის პირველ რიგში გადააზრება, დისკუსიები ჩვენი საბჭოთა კავშირის საბჭოთა წარსულის შესახებ და რაც უფრო ფართო მასშტაბიანი იქნება დისკუსიები, რაც უფრო მეტს ვისაუბრებთ ამის შესახებ, მით უფრო მალე გამოვიხსნით ჩვენს თანამედროვე ისტორიოგრაფიას საბჭოთა კავშირის ტყვეობისგან. მადლობა ყურადღებისთვის.